ვნახოთ დღევანდელი დღის არკანი რა ამოღვება. ხმლების რაინდი და პენტაკლების ცხრიანი თავისით ამოხდა, როგორც შედეგი ჩვენი ქმედებების. მე ვიტყოდი, რომ ეხლა არის აქტიური პერიოდი, აი ეხლა უნდა იმოქმედოთ სწორად, სწორი სტრატეგიით და ვფიქრობ, რომ ეს სტრატეგია თქვენ გააქვთ, იმიტომ რომ ამ დასტაში, აი ეს ხმლების რაინდი გახლავთ გზამკვლევი, ანუ ადამიანი, რომელმაც იცის რა გზით უნდა წავიდეს და სხვაც მიღავს ამ გზით, ეძებს ამ გზებს, ნახეთ, მონადირეა და ეძებს და იცის რა გზით უნდა წავიდეს და ყავს ასევე დამხმარე შევარდენი და რა საინტერესოა, რომ მეორე არკანი, რომელიც ამოვიდა, ეს არის პენტაკლების ცხრიანი და აქაც შევარდენს მოაქვს შედეგი, ანუ მოაქვს ასევე პენტაკლები, ანუ ნაყოფი. ცხრიანი პენტაკლების ეს არის ყოველთვის შედეგი კმაყოფილება და ნაყოფის მიღებით, როცა ხარ კმაყოფილი და ბედნიერი, ანუ მოდის ზუსტად ის, რისკენაც მიდიოდი, რაც გქონდა მიზნად დასახული. და მოდით ეხლა ამაზე გავაკეთოთ ნეიროალგორითმი, რომელიც არის ძალიან პოპულარული და ცნობილი და ამ ალგორითმს ქვია ჩემთვის შეიძლება. პირველ რიგში ვხატავთ ზემოთ ღრუბელს და აი ამ ღრუბლიდან, აი აქ ჩავწეროთ ჩემთვის შეიძლება, ვუშვებთ ქვემოთ ნეირო ხაზებს. მე აქ ცოტა შევცვალე ეს ალგორითმი და დავამატე პენტაკლების ცხრიანი, რომელიც ჩვენ ამოგვივიდა როგორც დამხმარე დამატებითი დღის არკანი და გამოვხატე აი ეს სისავსე, მიყვარს ეს სიტყვა, ეს ბევრი დიდი შემოსავალი და კმაყოფილება აი ამ შემოსავლით გამოვხატე პენტაკლების ჩახატვით აი ამ ღრუბელში, საიდანაც მოედინება ჩვენი ნაკადი, ჩემთვის შეიძლება. ასევე გავაკეთე დიდი წრე ქვემოთ და წრე აღნიშნავს სიხარულს, ბედნიერებას, მადლიერებას, კმაყოფილებას და სიმსუბუქეს, რაც მთავარია, რომ ეს ყველაფერი ჩვენთან მოდიოდეს მსუბუქად. ზოგადად ეს ალგორითმი არის საკუთარი თავისთვის ნების დართვა, რომ მიიღო ეს ყველაფერი, რასაც გაძლევენ, მიიღო სიმდიდრე, მიიღო რა იღბალი შენი, მიიღო შენი ფული, მიიღო ყველა ნაკადი, რაც შენსკენ მოდის და აი შინაგანი ბლოკები გაუშვა შენგან და განთავისუფლდე. უთხრა შენ თავს და დაარწმუნო ამაში, რომ მე ვიმსახურებ, მე ვარ ღირსი, ჩემთვის ყველაფერი კარგი დაშვებულია და ყველაფერი კარგი შეიძლება. აქ უკვე შემდგომ ვამატებთ ფერს, როგორც ჭირდება ნეიროგრაფიკას და ვირჩევთ საბოლოოდ ფიქსაციის ფიგურას. შეგვიძლია გავაკეთოთ ძლიერი ენერგეტიკული ხაზებიც, სამყაროსეული ძლიერი ენერგიის შემომტანი ხაზი და ამ შემთხვევაში ისიც შეგიძლიათ ზემოდან ქვემოთ დაუშვათ და შემოიტანოთ თქვენს ცხოვრებაში ესეთი კაშკაშა მდიდარი წვიმის სახით..